ცოტა ხნის წინ ლიბერთის დაუკავშირდა არ თერაპევტი გოგა ჯაფარიძე ფანტასტიკური იდეით. გოგას იდეა მიზნად ისახავდა რაჭაში, კერძო თონში 15-60 პლუს ქალისთვის არ თერაპიული კლასის მოწყობას. ლიბერთი მიდეა რა თქმა უნდა აიტაცა, რადგან ჩვენ განსაკუთრებულად ვზრუნავთ 60 პლუს საზოგადოებაზე. შესაბამისად დღეს ვარ თონში, ზღაპრულ თონში, მე ვიტყოდი, ვხატავთ და მგონი ძალიან კარგი იქნება. დღეს მე მგონი ძალიან საინტერესო პროექტი ხდება თონში, მხატვრის სახლში. მე ამას პირადად ვეძახი სოციალურ ხელოვნებას, როდესაც მხატვარი ან არტ-თერაპევტი ან ზოგადად არტისტი ცდილობს, რომ თავისი გამოცდილებები, თავისი კრეატიული რაღაცა იმპულსები შეიტანოს საზოგადოებაში, ისეთ ადამიანებში, რომლებსაც ხელოვნებასთან უშუალო კავშირი, ანუ პრაქტიკულ კავშირს გულისხმობ, არ აქვთ. სწორედ ამას ვახორციელებ დღეს ჩვენ ლიბერთი ბანკთან ერთად, რადგან მე ძალიან მომწონს ლიბერთის 60 პლუს მიმართულება, სადაც იგი ცდილობს რომ სწორედაც რომ სოციალურ სხვადასხვა შრეებში და ადამიანებში შევიდეს და შეიტანოს რაღაცნაირად ხელოვნების და კრეატიული იმპულსი და მე სიამოვნებით თანამშრომლობ მათთან და დღეს გვაქვს სწორედ ასეთი აქცია, სადაც ასაკოვანი ადამიანები არიან ჩვენთან სტუმრად, კერძოდ აქ ამ არაჩვეულებრივი გალემოში და ვაკეთებთ ერთდროულად ძალიან საინტერესო სტენსილებს, სადაც ხდება ჰიბრიდი, ძველი არქაული ხელოვნებისა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რაჭის მუზეუმში არაჩვეულებრივი არტეფაქტებია აღმოჩენილი მეორე და პირველი 1000-წლეულის ხანის, ბრინჯაოს ხანის, ისინი გვაქვს სტენსილებად და გვაქვს ასევე ქრისტიანული პერიოდის რელიეფების გამოსახულებების სტენსილებად, სადაც ჩვენ ვახდენთ ასე ვთქვათ გრაფიტისა და რაღაცა პრაარქაული პერიოდების ხელოვნების შეერთებას და არა მხატვრები, არამედ ჩვეულებრივი საზოგადოების წევრები, რომლებსაც აქამდე ხელოვნებასთან შეხება არ ქონიათ და ვთვლი, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ხელოვნებით რომ ვითამაშოთ ზოგადად. უკვე შემიძლია დანამდვილებით ვთქვა, რომ პროექტი რა თქმა უნდა არ იქნება ერთჯერადი, უკვე გეგმაში გვაქვს საქართველოს თითქმის ყველა რეგიონის მონახულება და სწორედ მსგავსი შემოქმედებითი პროექტების გამართვა, რადგან მიგვაჩნია, რომ ასეთ შემოქმედებით შეხვედრებზე ძალიან ბევრს ვიგებთ ერთმანეთზე, ვიძენთ ახალ მეგობრებს, უმეგობრდებით ერთმანეთს და ერთად ზრუნავთ უკეთესი მომავლისთვის. და ლიბერთი ბანკი ყოველთვის არის იქ, სადაც ის ყველაზე მეტად ჭირდებათ.